მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, გამომწერებო, იუთუბელებო. სასიამოვნოა ისევ თქვენთან ურთიერთობა. ვინც ხართ ჩემოსულები ჩემს ვიდეოზე, ვინც შემოდიხართ, ვინც მილაიქებთ, ვინც მიწერთ კომენტარებს. ეს უკავშირი ჩემთვის მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა თქვენ აქტიურობისთვის, კომენტარებისთვის, ლაიქებისთვის. ნუ დაიზარებთ, დამილაიქეთ, მომწერეთ, დამიკომენტარეთ. ჩემმა ვიდეომაც ასე ვთქვათ, რაღაც სარგებელი რა, ფინანსური სარგებელი არანაირი არ მაქვს. უბრალოდ ადამიანები რაც უფრო დაალაიქებენ და იაქტიურობენ, მეტი ნახვა ექნება და ბევრი ადამიანი, რომელსაც ჭირდება მართლა მორალური, ფსიქოლოგიური, ფსიქოემოციონალური დახმარება, ასე მაინც, აქედან მაინც, ცოტათი მაინც თუ ჩართულია სისტემაში. რომელ სისტემაში? სამყაროსთან ენერგო-საინფორმაციო ინფორმაციის მიღების სისტემაში. მაშინ რაღაცნაირად ჩემი 1-2 ასე ვთქვათ წამოსროლილი, ხო? ხეშად რომ ვთქვათ, სიტყვა წადგება, რაღაცაზე დააფიქრებს, რაღაცა გამოაღვიძებს, რაღაცა მინიშნებას გაიგებს, რაღაც პასუხს გაიგებს და ჩემთვისაც კარგია და რა თქმა უნდა ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩემ მისიას ვასრულებ და იმ ადამიანისთვისაც თუ კი გონება გაეხსნება, ხომ კარგია და ხომ მაგარია. და ყველას გაეხსნას გონება და გაუნათდეთ გონიერი, სულიერი თვალები. მოკლედ ვნახოთ ეხა თქვენთვის საინტერესო პერსონა ადამიანი, მისი ენერგია ჯერ ჩაიფიქრეთ, ორ პოზიციაზე გავშლი, ხო? რა მდგომარეობაშია, რა ენერგიებშია? შაქთი, აქ არის ორი პოზიცია. პირველი, მეორე. თქვენ აირჩიეთ, ჩემო კარგებო. პირველი, მეორე. არ გვინდა ეხა ბევრი ბჭობა, თუ არა და ორივეს მოусმინეთ, ინტუიციურად პასუხი ყველგანაა. ჩვენ თუ ვართ ჩართულები, ჰაერშიც კი ვიჭერთ პასუხებს, ასე რომ პირველი ვარიანტი. რა მდგომარეობაშია ჩემო კარგებო, აქ მასტი ამოდის, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენზე, გააქტიურებულია, ეხლა თქვენზე ფიქრობს, შეიძლება გზა გაშორებთ, შეიძლება გზაზეა, მაგრამ უნდა მოსვლა. გადავამოწმებ პირველ ვარიანტს, აბა. მოსვლა უნდა? პირველ ვარიანტს, იმიტომ რომ მასტი ამოხვედით, რომ მის გულში ზიხართ, პირდაპირ გულის კუნჭულში. მაშინ გადავამოწმებთ. უნდა მოსვლა ნამდვილად პირველს? რაღაც საქმეები აბკოლებს, რაღაც სიტუაციები აბკოლებს, მაგრამ მოისწრაფის რომ მოვიდეს თქვენთან. კი, მოვიდა ძალიან სწრაფად, ძალიან ჩქარა, შეიძლება ამ წუთებშიც მოგწეროთ, გაგაგებინოთ, და რას გაგაგებინებთ, რას მოგწერთ? ესეც გვაინტერესებს, ხო? რას მოგწერთ, რას გაგვაგებინებს? იმას, რომ თქვენ ხართ მისთვის სამყარო, ერთადერთი ქალი, ვის მიმართაც მას აქვს ნამდვილად გრძნობა. ეს არის ტრანსცენდენტალური ნამდვილი, შეიძლება პლატონურიც იყოს, მაგრამ უკვე გადასული ჭეშმარიტ სიყვარულში. თქვენთან თავს გრძნობს დაცულად, თქვენთან თავს გრძნობს იმპერატორად. ასე რომ ელოდეთ, პირველებო მოვა. კარგი, პირველთან დავამთავრე, მეორე ვარიანტი, აბა რა მდგომარეობაშია, რა ენერგიებშია, მეორეს არასახარბიელო სიტუაცია, პირდაპირ გეუბნებით ეხა. ჯერ ერთი წასულია. წასულია თქვენი ცხოვრებიდან, თქვენი სიტუაციიდან, რა ვიცი, წარსულის ადამიანი, მე ნახე გამწარებული მხედარი. გაღიზიანებული უხეში. ჰაერის სტიქია, ცივი და გაურკვევლობა, მთვარე, რაც თვითონაც ვერ გაურკვევი, როგორ გითხრათ, ილუზიებში მყოფი. რაღაც ესე ვიტყოდი.
ნუ ეს ენერგიები იყო. ნახოთ ახლა რა აკავშირებს თქვენთან მიმართებაში. რა ფიქრები აქვს, რა გრძნობები აქვს, ასაკებია, რომ შეიძლება წარსულიცაა ეს ადამიანი და წარსულის ადამიანი ამოგიხტათ ახლა ხო მეორეებს. მაგრამ რა აკავშირებს, აბა რა ფიქრები აქვს, რა გრძნობები აქვს თქვენთან მიმართებაში. ნუ პირველ რიგში ყველაფერი დაიწყო, როცა დაიწყო და თქვენ უკეთ მოგიხსენებათ ვნებით. ეს იყო ხორციელი ვნება, ტოლვა, მიჯაჭვა, დამოკიდებულება, ესე დაიწყო, ხო? ეშმაკია ჩამდგარი, ნუ ვიცით რომ აბხორცული ყველაფერი, არაწმინდა და არასუფთა ექვემდებარება ამ არკანს. შემდეგ ეს არის დასჯა, ეს არის უმაღლესი ზეციური, ასე ვთქვათ, სასამართლო. ნუ კი ვითომ აღდგენა, უნდა კი ბატონო აღდგენა, მაგრამ დაისაჯა. რა ისაჯა, იმიტომ რომ იყო ტყუილი, იყო დამალვა, იყო, ნუ თვარის არკანია, ხო? ისტერიული არკანია, ანუ აქ ნარკომანიაც მოიაზრება, ლოთობაც, იგრომანიაც, კიდე რა ვიცი, აი რაც ანუ აი ესეთი რა, დაფარული, დამალული, იდუმალი, რაღაცა, სუმბურული, აი რო იტყვიან, რომ ლუციდური, აი როგორ ავხსნა ეს სიტყვა, თუ იცით. ხო და ერთი პერიოდი აქვს ამ ადამიანს და სტაბილურობა უნდა, მაგრამ რამდენად მოახერხებს, ხო? იმიტომ რომ ახალი დასაწყისი ჩანს იმ ყველაფრის მერე, შეიძლება იყოს შემოთავაზება, რომ აი მე გავიარე, ხო? ანუ გამატარეს ეს ვთქვათ, უზენაესი სასამართლო, ანუ დავისაჯე, ხო? იმ სიტუაციის გამო და ეხლა მოდი დავიწყოთ თავიდან, ანუ ესეთი რაღაცაც იქნება, მაგრამ აი თქვენ რამდენად იქნება გულახდილი, მაშინ მეორესთან ესე წავიყო, ანუ თვითონ კარტები მაძლევენ ამის საშუალებას, ინფორმაცია მოდის ასეთი, ხო? რამდენად იქნება გულახდილი, მეორე ვარიანტი. ანუ ამ ადამიანს მაინც ენდომება სიამოვნების მიღება, ამ ადამიანს მაინც ენდომება ის სიამტკბილობა, რასაც თქვენთან განიცდიდა, მაგრამ ეს ერთი პერიოდი მაჩვენებენ, ნუ დაახლოებით 1 თვე, ხო? ან 1 თვის განმავლობაში პერიოდს მაჩვენებენ, კი ბატონო. იქნება ნაბიჯი, იქნება გამოჩენა ამ წარსული ადამიანის, ან წასული ადამიანის, მაგრამ გამარჯვებით, ან რაღაც ფული იშოვა, რაღაც დაისტაბილურა, რაღაც მატერიალური რაღაცა და მოდის გესმის, ეხლა მოდის გაახსენდა. სიამტკბილობა უნდა, სიამოვნება უნდა, ანუ ეშმაკის არკანიდან გამომდინარე, ყველანაირად აკმაყოფილებდით, მაგრამ ნახე, მსხვერპლშეწირვის კარტია, კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის საჯარო გაშლა. აქ უნდა ჩაძიება, აქ უნდა ვკითხოთ სახელი, აქ უნდა გავიგოთ მისი, ანუ პირადი, ხო? და მერე თქვენი, ანუ უკავშირი რომ მაქვს, უკვე კარტი კონკრეტულ კითხვაზე კონკრეტულად პასუხობს. ამ შემთხვევაში საჯაროა და ბევრი ვარიანტებია. ნახე, უნდა მოვიდეს რომ გამარჯვებულია, რომ ნახე, დაიმკვიდრა რაღაც იმ დაქცევის მერე, ან წასვლის მერე, ან რაღაც პრობლემის მერე, რომელიც იყო წარსულში და დაშორების და მართლა გამოჩენას აპირებს. ეხლა რაღაც დაუსტაბილურდა მატერიალურის მხრივ და ისევ მოუნდა სიამტკბილობა, ისევ მოუნდა, ანუ თქვენთან გაგულავება, მაგრამ ნახე, არ შორდება აი ეს მსხვერპლშეწირვის კარტი, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი პირადი, მისი ბედი, მისი აი ეს რაღაც, ხო, აი ბედი ქვია ალბათ, აბა რა ქვია, ну, კი, ბედს ჩვენ განვაგებთ მთლიანობაში ასეა, მაგრამ ის მოცემულობა რაშიც არის, სწორად რო ვთქვა, ხო? აი იმ სიტუაციაში, ხო? პირადში ხო ჩანს, ეხლა როგორ არის და რანაირად არის. იქიდან ვერ პოულობს გამოსავალს, ანუ მსხვერპლშეწირულია, სტაგნაცია, იმ სიტუაციიდან ვერ გამოდის, მაგრამ თქვენთან მოდის როგორც გამარჯვებული. და თქვენ თუ გინდათ ის მაშინ. თქვენ თუ გინდათ ის. ნუ თქვენ დააკვირდებით რაღაც თქვენი რაღაც ისინი გექნებათ პრეროგატივები ამ ადამიანთან, მაგრამ აქ ამოდის მთლიანობაში თქვენც კმაყოფილი ხართ ამ ადამიანით, იმიტომ რომ ივსებით გრძნობით, ანუ იმ ამბავში ეტყობა კარგია.
ჩემი დასკვნა კაცრავად. ხო, წელს ქვემოთ აზროვნება. რა ვქნათ, უამრავი ადამიანი აზროვნებს დღეს წელს ქვემოთ აქვთ გონება. შეიძლება ითქვას უკანალშიც და ასე უყურებენ სამყაროს. ამიტომ უკვე იმ ადამიანებისგან, იმ ბრბოსგან, იმ არსებებისგან აღარაფერი მიკვირს. თუმცა კაია რო არიან მართლა ჭეშმარიტი მოაზროვნეები. ნახეთ, რა არის მაღალი ვიბრაცია, როცა ადამიანს გონება სად იმყოფება, ხო? თავი სად არის? ზემოთ ხო არის? აი ზემოთ, ის ზემოთა ტვინი, ასე ვთქვათ, უნდა გაკავშირებდეს კოსმოსთან, ღვთიურთან, საკრალურთან და როცა არ გაქვს ეს კავშირი, ხო, ზემოთ, მაღალ ვიბრაცია რა არის, გონებით, ხო? შეერთებული ხარ იმ საკრალურთან, ღვთიურთან და კავშირია უწყვეტი და როცა შენი გონება გაქვს წელს ქვემოთ ჩამოყვანილი და უკაცრავად და გენიტალიებით და უკანალით აზროვნებ, მაშინ შენ ემსგავსები იმას, რაც ხარ. ძალიან ბევრ წმინდა ტექსტებში გვხვდება, რომ ადამიანი ღმერთები ჩამოვიდნენ, გესმის? როგორ ჩამოვიდნენ, როგორ იქცნენ და ისინი იქცნენ ღმერთებად, ადამიანი ღმერთები. ამ შემთხვევაში რას ნიშნავს ეს? ადამიანი ღმერთები, ხო? მითოლოგიურად, მეტაფიზიკურად განვარტოთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი იყო მაღალ ვიბრაციებში, შეერთებული უმაღლეს ზეციურ ძალებთან, ხო? აზროვნებდა მის მაღალ ვიბრაციებში, სიხშირეში იყო, მაღალში იყო, სიმართლეში იყო, იმ საკრალურთან იყო, იმ ღვთიურთან იყო, იმ სიწმინდესთან იყო, დაახლოებული, ხო? და ეხლა ესეთი ადამიანები უნდა იპოვნო, ეძებო, ისინი არიან, რა თქმა უნდა, მადლობა ღმერთს, მაგრამ საძებარნი არიან და ბრბო და მასა გადაიქცა წელს ქვემოთ აზროვნებით, უკანალით აზროვნებს წელს ქვედა, ესეთი უმრავლესობა არქმოიდების, ესე დავარქვი, არსებების, რომლებიც მაგალითად იღებენ ისეთ სპექტაკლებს, რა ვიცი, გამოდიან, არ მაინტერესებს ახლა ვისი გენეტიკის და ვის შთამომავალია, პრინც ჩარლზიც რო იყოს და ის საკრალს ეხებოდეს, ის ჩემს ღვთიურს, რწმენას და ის რუტრირებდეს, ღვთისგმობთა, ასე ვთქვათ, სცენებს, ხო? ღვთისგმობელობა, ვიცით ჩვენ ისტორიიდან ცნობილია, როგორც დამთავრდა, ხო? და მთელი მოდგმა ამოიწყვიტა ღვთისმგმობელების. მთელი მოდგმამ დაამთავრა არსებობა, ვეღარ გამრავლდა. ვინც იყო ღვთისგმობელი, თვითონ სამყარო გაუსწორდებათ მათ და დავასრულე. ცოტა გრძელი მქონდა გამოთქმა, მაგრამ რაღაცა უნდა მეთქვა რა. ისე არ შეიძლებოდა, რომ რაღაცა არ მეთქვა და ვისაც ყური აქვს, იმან ისმინოს, ვისაც გონება აქვს, ის გაიგებს. დროებით